მოკლედ, ჩვენი გოგოები საუკეთესოები არიან. ხო? ჯანდაბა გოგოებო, საერთოდ არ ველოდებოდი, რომ აქ ასე. სმაილ, ყველაფერი არასწორად გაიგე, ჩვენი ბრალი არ არის მართლა. ჯანდაბა ბიჭებო, რა გააკეთეთ? გოგოებო, გვიყვარხართ. ახლა გასაგებია ეს ვისი ბრალიცაა. მაქს, მაიკს დაურეკე. გისმენთ, რა ვქნათ, დავარეკოთ თუ თქვენ თვითონ წახვალთ. გოგოებო, მერე დაგირეკავთ. აბა გოგოებო, გელოდებით, აგვიხსენით ამ ბიჭებთან რა ურთიერთობა გაქვთ. ხო, აგვიხსენით რას ნიშნავდა ეს ბიჭების კოცნა. მაგრამ სიმართლე გვითხარით, მერი, გისმენ. ბიჭებო, ყველაფერი არასწორად გაიგეთ. ჩვენ ყველაფერი დავინახეთ და აქ არავის არ ეჩქარება. გოგოებო, ამ ოთახიდან არავინ არ გავა, სანამ სიმართლეს არ იტყვით. აბა, ჩვენ გისმენთ, მაგრამ მხოლოდ სიმართლე უნდა გვითხრათ გოგოებო, სიმართლე. გოგოებო, რა გავაკეთოთ? გეუბნებით, არ დაგიჯერებენ.